ძალიან ხშირად მშობლები გვეკითხებიან ბავშვების კომპიუტერთან დაკავშირებულ ჩვევებზე. Და ეს შემთხვევითი არ არის, რადგანაც ძალიან ხშირად ბავშვები მიჯეჭული არიან კომპიუტერს. ყველაზე ხშირი კითხვები, რომელსაც მშობლები იძლევიან, როგორ უნდა გადავაჩვიოთ ბავშვები, ან როგორ უნდა დავუწესოთ მათ რაღაცა გარკვეული წესები გაჯეტებთან ურთიერთობის. ძალიან ხშირად მშობლები არ აწესებენ დროს. Ანუ ბავშვებს აქვთ სრულიად თავისუფალი გრაფიკი, მათ შეუძლიათ ნებისმიერი გაჯეტის გამოყენება და შესაბამისად ეს არის ხოლმე ძალიან კარგი საშუალება მშობლისთვის დროის გამოთავისუფლების. ძალიან ხშირად მშობლები ზუსტად კომპიუტერს იყენებენ იმისთვის, რომ ბავშვს აჭამონ საჭმელი და ეს კვების პრობლემა რაღაცნაირად ამით მოაგვარონ. ეს არის ძილის წინა პერიოდი, როდესაც ცდილობენ, რომ ბავშვი დააძინოთ გაჯეტით. ეს ყველაფერი არის პრინციპში შეცდომა. ჩვენ ბავშვებს ვეუბნებით იმას, რასაც თვითონ არ ვაკეთებთ. ანუ ჩვენ მშობლები ვართ თვითონ მიჯეჭული ეკრანებზე და ეს საეკრანო დროის ბალანსი არ არის დაცული. რა უნდა გავაკეთოთ? პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი სახლში უნდა არსებობდეს წესები. წესები, რომელიც უნდა არსებობდეს არამხოლოდ შვილებისთვის, არამედ მშობლებისთვისაც. ყველაზე კარგი და სასარგებლო ამ შემთხვევაში არის ის, რომ ჩვენ ვიყენებთ ეგრეთ წოდებული კომპიუტერული დროის ბალანსის სტრატეგიას, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვაქვს ადგილები და დროები, როდესაც ჩვენ ვარსებობთ კომპიუტერის და გაჯეტების გარეშე. მშობლების და ბავშვების საძინებლებში გაჯეტები და ტელევიზორი არ უნდა არსებობდეს. ეს ადგილია ერთობლივი აქტივობა და დრო. მაგალითად, სამაგიდო თამაში, ნებისმიერი სახის რაღაც მცირე აქტივობაც კი, რომელიც ერთობლივად შეკრავს ოჯახს გაჯეტების გარეშე. და ყველაზე მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ ბავშვებს ვაძლევთ საშუალებას, რომ ითამაშონ კომპიუტერთან, ან უყურონ გარკვეულ ფილმებს, ან მულტფილმს, ჩვენ უნდა მოვძებნოთ დრო და მათთან ერთად სულ მცირე დროც გავატაროთ კომპიუტერთან ერთობლივად. და კიდევ ერთი მთავარი, ჩვენ ბავშვებს უნდა ვასწავლოთ არა გასართობი მიზნით კომპიუტერის გამოყენება, იმისთვის, რომ მათ ის ზუსტად იმ დანიშნულებით გამოიყენონ, რაც მათ შემდგომში უკვე მომავალ ცხოვრებაში გამოადგებათ.